მოგესალმებით, ქალბატონო ნინო, დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. თქვენ როგორც წლების მანძილზე მშვიდობის მშენებლობის პროცესში, დიალოგის პროცესში ჩართული მკვლევარი, რა მთავარ კონცეფციებს გამოყოფდით, რასაც მშვიდობის იდეა უნდა ეფუძნებოდეს და განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ საქართველოს განგრძობად და მრავალშირიან კონფლიქტებს? რა არის ეს ძირითადი კონცეფციები, რასაც მშვიდობის მშენებლობა ეფუძნება? მოგესალმებით, დიდი მადლობა ამ საკითხებით დაინტერესებისათვის და მადლობას მე ხაზგასმით ვამბობ, იმიტომ რომ ბოლო ხანებში სწორედ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, რომელსაც ჩვენ ვხედავთ ჩვენ საზოგადოებაში, არის ნაკლები ინტერესი კონფლიქტებისადმი. და თუ კი არის კონფლიქტებისადმი ინტერესი, ეს გარკვეულად პოლიტიკურად მოტივირებულია და დააკავშირებულია გარე ფაქტორებთან ხოლმე და არა კონფლიქტების, საქართველოში არსებული კონფლიქტების სიღრმისეულ ანალიზთან, კვლევასთან და სტრატეგიული მიმართულებების დაგეგმასთან. 90-იანებიდან დღემდე თუ შევხედავთ, აი თქვენ კითხვაზე პასუხი არ არის მარტივი, მაინც ვიტყვი, რომ იმ პერიოდში, როცა კონფლიქტები ჯერ ახალი იყო, ცხელი იყო, ცხელი არა იმითი, რომ საომარი მოქმედებები მიდიოდა, არამედ იმითი, რომ თემა იყო ჯერ სრულიად ახალი და სრულიად მოულოდნელი კი არა. მის წინაშე ყოფილი საბჭოთა მოქალაქეები აღმოჩნდნენ, რომლებიც მიჩვეულები იყვნენ ერთ დიდ ქვეყანაში ცხოვრებას და მე ეს ქვეყანა ასეთი პაზლებად დაშლილი ჩამოდიოდა ქვემოთ და თითოეულ მცირე პაზლი შედიოდა უფრო მოზრდილ პაზლში. ეს მოზრდილი პაზლი კიდევ ნაწილი იყო ამ დიდი საბჭოთა ქვეყნის. ადამიანები, რომლებიც ჩაებნენ კონფლიქტებზე მუშაობაში უკვე ომის შემდგომ პერიოდში, სწორედ ამ გამოცდილების მატარებლები იყვნენ და მათთვის ერთმანეთი არ იყო უცხო. ისინი განათლებით, ცხოვრების წესით ერთმანეთს კარგად იცნობდნენ, იცოდნენ ვინ რას ლაპარაკობს, რას ფიქრობს და როცა რამეს ამბობს, რას გულისხმობს იმის ქვეშ. აი ანეკდოტების დონეზე სრული ერთობა ქონდა. შესაბამისად მათთვის ერთმანეთთან ურთიერთობის ამბავი გაცილებით უფრო მარტივი იყო და მიჩვეული ცხოვრების წესიდან გამომდინარე რაიმე ახლის შექმნის ან ახალი ინიციატივების გაჟღერების პოტენციალის თითქოს უფრო ქონდათ. თუმცა უნდა ითქვას, რომ იმ პერიოდში თქვენ მშვიდობის მშენებლობაზე დასვით შეკითხვა, მშვიდობის მშენებლობა, peace building-ი ქართულ სინამდვილეში არ იყო იმდენად აქცენტირებული და ძირითადი აქცენტი ისმებოდა კონფლიქტების მოდარეგულირებაზე, რაც თავისთავად მშვიდობის მშენებლობის ნაწილია, თუ კი კონფლიქტის დარეგულირება სამშვიდობო გზით მიდის. მაგრამ აქცენტი აი ამ მშვიდობის მშენებლობაზე, ანუ peace building-ზე, როგორც თეორიულ და პრაქტიკულ დისციპლინაზე ნაკლები იყო. და უნდა ითქვას, რომ კონცეფციები, რომელიც საერთო მოწყობას, საერთო ერთდით სტრუქტურაში მოწყობას გულისხმობდა, იმდენად აქცენტირებული კი იყო, მაგრამ იმდენად მიუღებელი არ იყო მეორე მხარისთვის, როგორც მაგალითად დღესდღეობით არის. ამიტომ სწორედ აი ეს განსხვავებულობა არის დღევანდელ მიდგომებსა და მაშინდელ მიდგომებს შორის. მიუღებლობა აფხაზური და ოსური საზოგადოების მხრიდან მთლიანად ქართულ სინამდვილეში შემოსვლისა და ქართული საზოგადოების სრული გაუცხელობა აფხაზური და ოსური საზოგადოებებისა, სრულიად განსხვავებული ხედვების საკუთარი მომავლისა და აგრეთვე სრულიად განსხვავებული ღირებულებითი სისტემები, რომლებშიც ჩვენ ვარსებობთ. რაც თავისთავად რა თქმა უნდა ქმნის სერიოზულ სირთულეებს, როგორც ბავშვთ დობის აღდგენის საქმეში, იმიტომ რომ მარტო ლინგვისტურად განსხვავებულ ენებზე კი არ ვლაპარაკობთ, კონცეპტუალურად სამყაროს აღქმის სოფხედველობის დონეზე განსხვავებულ სიტუაციებში ვართ. თუმცა კონფლიქტი იმის კონფლიქტია და მშვიდობის მშენებლობა იმის მშვიდობის მშენებლობაა, რომ ასეთი სიძნელეები დაძლევადია და არ არის ფატალური. აი თუ შევაფასებთ საქართველოს სამშვიდობო პოლიტიკას, თუ კი ასეთი დღეს საქართველოს აქვს,
რამდენად შესაბამება ის იმ გამოწვევებს, რაც თქვენ დღეს ახლა ახსენეთ, რამდენად პასუხობს ამ საჭიროებებს საქართველოს სამშვიდობო პოლიტიკა და როგორ შეფასებდით, რამდენად თანხვედრაშია ის მშვიდობის მშენებლობის, მშვიდობის იდეასთან ზოგადად და კონფლიქტების ტრანსფორმაციის იდეასთან? მე ვახსენე, რომ თავდაპირველად კონფლიქტის მოგვარებაზე იყო აქცენტი გაკეთებული და დღესდღეობით აქცენტს უფრო ტრანსფორმაციაზე ვაკეთებთ. ანუ იმ გარდაქმნილ სახესთან გვაქვს კონფლიქტისა და ვეძებთ იმ საშუალებებს, რომლებიც აი ამ ჩვენ და მეორე მხარეს ყოფი ადამიანების წითელ ხაზებს შორის შეიძლება არსებობდეს და ყველა შესაძლებლობა და ვცდილობთ სხვადასხვა შესაძლებლობების გამოყენებას. მშვიდობის იდეასთან და მშვიდობის მშენებლობასთან ჩემი აზრით დღევანდელი საქართველოს სახელმწიფო პოლიტიკა თანხვედრაშია. თანხვედრაში იმდენ რომ მისი აქცენტი არ არის ძალისმიერი გზებით ტერიტორიების და ტერიტორიების დაბრუნება. რამდენად ეფექტურად მუშაობს სტრატეგია ნაბიჯი უკეთესი მომავლისაკენ, ეს თალკე შეფასების საქმეა, მაგრამ ასეთი სტრატეგია არსებობს და მასში გაწერილი არის სხვადასხვა მიმართულებით ეფექტური ღონისძიებების განხორციელების მექანიზმები. ჩემი აზრით პრობლემა სწორედ იმაშია, რომ ერთი არა წერია ქაღალდზე და როგორ არის აღქმული ეფექტური მექანიზმი და მეორეა ეს ეფექტური მექანიზმი როგორ მუშაობს სინამდვილეში და რამდენად არის ის ეფექტური მისაღები მაგალითად აფხაზური და ოსური საზოგადოებებისათვის. საერთოდ ალბათ სტრატეგიას კონფლიქტებთან მიმართებაში მათ შორის სამშვიდობო სტრატეგიას პერიოდული გადახედვა და განახლება ჭირდება იმ გამოწვევებთან შესაბამისობაში, რომელიც იმ მომენტში დგას სახელმწიფოს ქვეყნის და ჩვენ სიტუაციაში უკვე ამის სოფლიოს წინაშე, ამ შემთხვევაში უკრაინაში ომს გულისხმობ და აგრეთვე გულისხმობ ყარაბაღის მეორე ომს, რომელმაც საკმაოდ სერიოზული გავლენა მოახდინა სამხრეთ კავკასიის უსაფრთხოების არქიტექტურაში და რაც თავარია გამოწვევის წინაშე დააყენა სწორედ კონფლიქტებზე მომუშავე ადამიანები, ექსპერტები, იმიტომ რომ გაჩნდა კითხვა, ის თუ კი რამ შეიძლება აზერბაიჯანისთვის, რატომ არ შეიძლება ის საქართველოსთვის. კიდევ კარგი, ჩვენ ექსპერტებმა სახელმწიფო ამ კითხვაზე უარყოფითი პასუხი გავეცით, რაც თავისთავად ნიშნავს, რომ მაინც სამშვიდობო მიდგომა ქართული სახელმწიფოსთვის უფრო მდგრადი და მყარია. როგორ აი თქვენ სამშვიდობო დიალოგში ჩართული ხართ როგორც აფხაზურის და ოსურ მხარესთან უკვე წლებია, რა არის თქვენი დაკვირვება ამ პროცესებზე, როგორ იცვლებოდა აფხაზური, ოსური და ქართული მხარის პერსპექტივები ზოგადად ამ კონფლიქტთან მიმართებაში, რა დინამიკები შეიძლება რომ გამოვყოთ ამ დიალოგის პროცესში, როდესაც თქვენ ამ ადამიანებს ხვდებოდით თუ შეოფასებთ ეს ერთიანობაში? მე დიდი ხანია ვარ ჩართული ამ პროცესებში და ხვდებოდი ადამიანებს, რომელთა ნაწილი დიდი ხანია იყო ჩართული, მაგრამ ნაწილი ახალი თაობის წარმომადგენლები იყვნენ და ახალი ადამიანები, მარტო ახალი თაობის წარმომადგენლები არა. შესაბამისად, ასეთი უწყვეტი დინამიკა საკმაოდ რთული გამოსაყოფია, თუმცა მაინც შეიძლება ითქვას, რომ მაგალითად 90-იანი 2002 წლის პერიოდი, ეგრეთ წოდებული შევარდნაძის პერიოდი, ხანდახან ჩვენ ქართველები ზასტოვის პერიოდსაც ვახსენებთ ხოლმე, თითქოს ბოლო მეორე ნაწილში, მეორე ნახევარში 90-იანების ბოლოდან თვით დინებაზე იყო თითქოს მიშვებული და გარკვეულწილად პროგრესიც ამ მიმართულებით მეტნაკლებად იყო განსაკუთრებით ეს ოსური მიმართულებით და აფხაზური მიმართულებითაც სწორედ იმ პერიოდში შეიქმნა ისეთი პროცესი, როგორც იყო შლაინინგის პროცესი, რომელიც მხოლოდ საექსპერტო დიალოგი კი არ იყო, იყო დიალოგი ექსპერტებისა და სახელმწიფო წარმომადგენლების მონაწილეობით და ამ ტიპის შეხვედრების შედეგად შეიქმნა ისეთი დოკუმენტები, რომლებიც შემდგომ საკმაოდ კარგად ასახავდნენ თუ რისი გაკეთება შეიძლებოდა მაშინ. 2004 წლიდან უფრო 2005 წლიდან სახელმწიფოს აქტიური ჩარევა, ზეწოლა და ხშირად აგრესიული ზეწოლაც იყო ხოლმე
კონფლიქტებთან მიმართებაში პოლიტიკასთან დაკავშირებით გულისხმობს სწორედ ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდს, როცა მაგალითად სხვადასხვა შეხვედრებში მონაწილეობა ეკრძალებოდა სახელმწიფოს წარმომადგენლებს და არც თუ ისე სამშვიდობო რიტორიკა იყო სახელმწიფოს მხრიდან. მოწოდება, რომ აბსხა თიარაღი წავიდე თუ შეიძლება არ შეერდა და არ შეერდა, მაგრამ დავიბრუნოთ ტერიტორიები იანვარში ცხინვალში ვიქნებით, ყველა დავბრუნდებით, როგორ იქნა ფსოუს წყალს დავლებთ, მაგალითად და ხო სიმღერა, ცნობილი სიმღერა ფსოუს წყალი, რომელიც ჩვენ ტელევიზიით გადაიცემოდა, აგრესიულად იყო აქმული აფხაზური საზოგადოების მხრიდან და რევანშის მოლოდინი, რა თქმა უნდა, გაძლიერებული იყო, რასაც მე 2008 წელს ომი მოყვა და შეცვლილი, აბსოლუტურად შეცვლილი სიტუაცია გულისხმობ რუსეთის მიერ აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის აღიარებას და უკვე ოფიციალურად რუსეთის სამხედრო ბაზების იქ განთავსება. სრულიად ახალი რეალობა, სრულიად ახალი მოცემულობა და სრულიად ახალი განცდა აფხაზებისა და ოსებისათვის, რომ მათი სახელმწიფოები არ ფსევდო დამოუკიდებელი, არამედ რეალურად დამოუკიდებელია და მათ უკან სერიოზულად მტკიცედ საკმაოდ ისე გარკვეულად დგას სახელმწიფო რუსეთი. და აი აქ ჩვენ ვართ ისეთ სიტუაციაში, როცა ჩვენ ქართველები, მე არ გულისხმობ თითოეულ ქართველს, არამედ ზოგადად მიდგომა, რომ ყველაფერი რუსეთის ბრალია, ყველაფერი რუსეთის ბრალია და ერთ მაგრამ ერთადერთი მაგრამ მხოლოდ რუსეთის არა. რუსეთი წყვეტავს ყველაფერს, მაგრამ რუსეთი მხოლოდ რუსეთი არა. ჩვენი რიტორიკიდან გაქრენ აფხაზები და ოსები, დარჩნენ მხოლოდ რუსები. რუსები, რომლებიც რაღაც რომელთა სახე დემონიზირებულიც კი იყო. თუ კი რამე ცოდი ხდება, ყველაფერი რუსეთის ბრალია. თუ კი ჩვენ ინიციატივას პასუხი აფხაზური მხრიდან, ანოსური მხრიდან არ აქვს, ეს რუსეთის ბრალია. ხოლო აფხაზებში და აფხაზებთან და ოსებთან ყველაფერი ცუდი სათავე ვართ ჩვენ. მტრები, მტრის ხატის მკითხა ჩამოყალიბება, ყველა უბედურება ომში, მხოლოდ ქართველების ბრალია და ფაქტიურად ჩვენ სიტუაციას, ეგრეთ წოდებული სიმპლიფიცირება მოვახდინეთ, ხო, გავამარტივეთ. უმარტივესი სიტუაცია, დიდი მტერი, რომელიც ყველაფერს აფუჭებს, ჩვენთვის რუსეთი, ხოლო საკმაოდ დიდები ვართ ჩვენ აფხაზებისთვის და ოსებისთვის და ამ მტრის ხატის წინააღმდეგ კონსოლიდაცია, რომელიც აფხაზურ და ოსურ საზოგადოებებშია და ციხური სიტუაცია, როცა არ შეგვიძლია ერთმანეთის კაფიოდ დანახვა იმ სახით, როგორიც ვართ დღეს ჩვენ აფხაზური და ოსური საზოგადოებებს, რომელსაც რეალურად მართლა შეუძლია რაღაცა, ხოლო აფხაზებს და ოსებს ჩვენი, რომელიც სულ არ ვართ ისეთები, როგორიც მათ წარმოდგენაში ვიყავით 90-იანებში ან მერე. როგორია თქვენი პერსპექტივა ქალების როლზე მშვიდობის მშენებლობის მიმართულებით, როგორც ქალის, რომელიც ამ დიალოგის პროცესში უკვე წლებია ჩართული ხართ? რა არის ეს რესურსი, რაც ქალებმა შეიძლება შეიტანონ მშვიდობის მშენებლობაში? ეცით რა, მე დიალოგის პროცესში ჩავერთე სრულიად ტექნიკური სამუშაოს შემსრულებლად. და აი გავიარე ეს გზა, რომ რაც გულისხმობდა, ნუ შეხვედრების ორგანიზებას, სამუშაო ატმოსფეროს შექმნას, ნუ შემდეგ ნაბიჯ-ნაბიჯ კონცეფციების შემუშავებაში ჩართვას, დამოუკიდებელი კონცეფციების და სტატიების დაწერას, გარკვეული სახელის შექმნას, მე მშვიდობის პრემიას და ასე შემდეგ. და მინდა გითხრათ, რომ ქალის მიერ გავლილი გზა არ არის ადვილი და არ არის იდენტური კაცის მიერ გავლილი გზისა. სხვა სიძნელეები გვხვდება ჩვენ ქალებს, როცა ვმუშაობთ ნებისმიერ საქმეში და მით უმეტეს ისეთ საქმეში, როგორც არის კონფლიქტები, როგორც არის გადაწყვეტილების მიღება. ეს სფეროა, რომელიც სუფთა მასკულინური სფერო იყო, მაგრამ ეხლა არ არის. განსაკუთრებით სამშვიდობო მიდგომები და მშვიდობის მშენებლობა, peace building-ი, აი უფრო გამოხატავს თითქოს იმას, რასაც ჩვენ მაკეთებთ, უფრო ქალებით არის წარმოდგენილი. შეიძლება იმიტომაც, რომ შედარებით ახალი კონცეფცია ფორმულირებულია უფრო
თანამედროვე ტერმინებით და მიდგომებით და ვინაიდან უფრო თანამედროვეა და გახსნილი იყო ქალების წარმომადგენლობა აქ უფრო მეტია. მეორე პრობლემაა, რომ გადაწყვეტილების მიღების დონეზე, იგივე მოლაპარაკებების მაგიდაზე, ქალები ნაკლებად ვართ და ყველა ის მიზეზი, რომელიც ზოგადად ქალთა პოლიტიკურ მონაწილეობას აფერხებს, ზუსტად ისია ქალების აქაც ქალებთან მიმართებაში წარმოქმნილი. რა პერსპექტივა აქვს? აქვს პერსპექტივა, თუნდაც იმიტომ, რომ ჩვენი საზოგადოება აღარა ვართ, რომელიც ვიყავით 90-იანებში და 2000-იანებში და 2010 წელსაც. 2022 წელია და ქართველი ქალები სხვადასხვა თანამდებობებზე არიან, მაგრამ ამავე დროს არიან ძალიან მტკიცე მომზადებული და პროფესიულად ძლიერები. რომ არ იყვნენ ქალები წარმოდგენილი მშვიდობის, მშენებლობის და კონფლიქტების დარეგულირების პოლიტიკურ დონეზე, ჩვენ ვერ გვექნება ეს სრულფასოვანი პოლიტიკური დოკუმენტები და სრულფასოვანი განხორციელება იმ იდეებისა, რომლებიც გვაქვს. არა იმიტომ, რომ კაცები ამას ამათი ტვინი ამისთვის არ ამზად, არამედ იმიტომ, რომ კაცები და ქალები ერთად შეადგენენ საზოგადოებას და განსხვავებულად უყურებენ ყველა იმ პრობლემას და ყველა იმ საკითხს, რომლებსაც კონფლიქტები ჩვენს წინაშე აყენებს. ხოლო ერთი მთლიანობა განსხვავებულობის ერთობლიობით შეიქმნება. თქვენ პოტენციალზე მკითხეთ, მე პოტენციალს ჩვენ თვითონვე ვქმნით. ქალები თვითონ აკეთებენ, თავის თავსაც თვითონ ქმნიან და იმ შესაძლებლობებსაც თვითონ ქმნიან. ხოლო დემოკრატიული საზოგადოება სწორედ იმითი განსხვავდება ყველა სხვა საზოგადოებისაგან, რომ შექმნილ შესაძლებლობებზე წვდომა ყველას თანაბრად აქვს. იმასაც, ვინც ეს შესაძლებლობა შექმნა და იმასაც, ვინც მის უკან მოდის, გულისხმობ ახალგაზრდა ქალებს. და აქ ხაზგასმით მინდა თქვა ის ამბავი, რომ აფხაზეთში და სამხრეთ ოსეთში ძალიან ძლიერი, დამოუკიდებელი და გავლენის მომხდენი ქალები არიან. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი აღქმით თითქოს ისინი ვერ ახდენენ სერიოზულ გავლენას, მაინც გავლენის მომხდენები არიან. ჩვენ ქართული საზოგადოება ზოგადად თვლით, რომ აფხაზები ვერაფერზე ვერ ახდენენ გავლენას და ბუნებრივია, რომ აფხაზ ქალებს, რომლებსაც შეუძლიათ გარკვეული ახალი შესაძლებლობების გაჩენა, ისევე ვერ ხედავთ, როგორც აფხაზ კაცებს და ზოგადად აფხაზ საზოგადოებას. რა შეეხება ოსურ მიმართულებას, სწორედ ქალების კისერზე გადადიოდა და დღესაც გადადის სამოქალაქო დიალოგში მონაწილეობა და გარკვეული დემოკრატიული კონძულების შექმნა ცხინვალში და ზოგადად სამხრეთ ოსურ საზოგადოებაში. ამიტომ მე ვერ ხედავ ძირეულ პრობლემას გარდა გაუბედაობისა, რომ ქალებმა სერიოზული გავლენა მოხდინონ პროცესებზე. ეხლა ვერ გაიხსენებდით სამშვიდობო ინიციატივებს ან იდეებს, რაც ამ დიალოგის პროცესში ქართულ აფხანანოს ქალებს კონდათ და საინტერესო ინიციატივები იყო, რაც დაგამახსოვრდათ ამ წლების მანძილზე. ამარ ყოფილებს გავსია. Ну, ოსური მიმართულებით ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული ინიციატივა, რომელიც სამოქალაქო დიალოგის პროცესში წარმოიშვა, ეხლა ეს პირველად ქალმა გააჟღერა თუ კაცმა გამიჭირდება ამის გახსენება, მაგრამ ქალების ინიციატივით შექმნილ სამოქალაქო პლატფორმაზე რო გაშერდა, ეს ნამდვილია და ეს იყო ზონკარის წყალსაცავის რეაბილიტაციის პროცესი. ზონკარის წყალსაცავი, რომელიც აი ამ წუთას სამხრეთ ოსურ მხარეს არის, საკმაოდ სახიფათო სიტუაციაში იყო და სწორედ ამ დიალოგების შედეგად დაიწყო და განხორციელდა მისი რეაბილიტაცია. იქ რომ მომხდარიყო სერიოზული ავარია, წყლის ტალღა გორსაც კი მიწვდებოდა. ამიტომ ჩემი აზრით ერთ-ერთი სერიოზული ტექნიკური ტექნოკრატიული გადაწყვეტილება, რომელიც მიღებული იყო ამ სამოქალაქო დიალოგების შედეგად, სწორედ ეს იყო. პატიმართა გაცვლა, რომელიც ჩვენმა მაშინდელმა მინისტრმა პატა ზაქარიაშვილმა განახორციელა, თავისთავად რა თქმა უნდა იყო ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სამშვიდობო ინიციატივა, რომლის მომზადებაც რა თქმა უნდა გარკვეული ტიპის დიალოგების პროცესის დროს ხდებოდა.
ყველაფერი ციდან არ ჩამოვარდნილა. ყველა ის ინიციატივა, რომელიც ამ წუთასაც მუშაობს, მაგალითად ჯანდაცვის პროგრამა, რომელიც ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე წარმატებულია კონფლიქტებთან მიმართებაში. განათლების მიმართულებით, ან თუნდაც ჩართულობა სხვადასხვა საგანმანათლებლო პროცესებში და მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა, რომელიც ძალიან დეტალურად არის გაწერილი ამ პოლიტიკაში, რომელსაც ნაბიჯი უკეთესი მომავლისაკენ ქვია. სხვადასხვა დოკუმენტები, რომლებიც შექმნილი იყო აი ამ დიალოგის შედეგად და სხვადასხვა ანალიტიკური კრებულები, რომლებიც გამოიცა, რომელიც კონფლიქტების დარეგულირების და სამშვიდობო მიდგომების დინამიკას ვაჩვენებს. და თუ ამ წუთას არა, ну, მომავალი თაობებისთვის მაინც შესანიშნავი დოკუმენტები იქნება. თუ შევაფასებთ საერთაშორისო აქტორების ჩართულობას კონფლიქტებში, მათ შორის ალბათ ყველაზე უფრო აქტიური მონაწილე ამ პროცესში 2008 წლის მერე ევროკავშირი გახდა, ხო? და მათ ამ კონფლიქტების შემდეგ ზუსტად საქართველოს კონტექსტზე შეიმუშავეს ახალი პოლიტიკა ეს ჩართულობა აღიარების გარეშე. თუმცა ამ პოლიტიკას რამე სამოქმედო გეგმა ევროკავშირის მხრიდან ნაკლებად მოხვა. თქვენი აზრით, დღეს შექმნილ გეოპოლიტიკურ ვითარებაში უკრაინის კონტექსტის გათვალისწინებით, რამდენად მოქმედი შეიძლება იყოს ეს პოლიტიკა ევროკავშირის მხრიდან? ზოგადად როგორ შეფასებთ ამ პოლიტიკის ეფექტურობას და აი მათ შორის ახალი გადაწყვეტილებაც, რაც ევროკავშირმა მიიღო აფხაზეთში გამოცემული რუსული პასპორტების არაღიარებასთან დაკავშირებით, რამდენად შესაბამება ზოგადად ამ ჩართულობა აღიარების გარეშე პოლიტიკას საერთოდ და თქვენ საერთოდ როგორ ხედავთ ამ პოლიტიკის მომავალს ამ ვითარებაში? თავისთავად უკრაინის ომი უკრაინაში ძალიან სერიოზული გამოწვევა არის ჩვენი რეგიონისთვისაც, რომ აღარაფერი თქვათ იმ საშინელ ტრაგიკულ ამბებზე, რაც უკრაინაში ხდება. ჩართულობა აღიარების გარეშე, ეს ევროკავშირის პოლიტიკა, ის პოლიტიკა იყო, რომელსაც ახორციელებდა, ან რომლის განხორციელება უნდოდა ევროკავშირს ჩვენ კონფლიქტებთან მიმართებაში და თავისთავად ეს სურვილი, რა თქმა უნდა, მისასალმებელი იყო. თუმცა აი ეს ბეწვის ხიდი, სად მთავრდება ჩართულობის პერსპექტივა და სად იწყება არაღიარების ზღვარი, საკმაოდ ძნელი დასაჭერი იყო არა ევროკავშირისთვის, არამედ მაგალითად აფხაზებისთვის, რომლებიც თვლიდნენ, რომ სწორედ არაღიარება უშლიდა მათ ჩართულობას. რამდენად ეს ასეა, ეს უკვე ცალკე განხილვის თემაა. ისევე როგორც ქართულ მხარეს არაღიარების შეზღუდვების მუდმივად დაფიქსირება იყო მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი 2008 წლის შემდეგ, ოკუპაციის შემდეგ, და აი ჩართულობის და არაღიარების გამოწვევები, ჩართულობის გამოწვევების პირისპირ საკმაოდ ესეთი სენსიტიური თემა იყო და წყალგამყოფი იყო იმისათვის, რომ რეალური ინიციატივები კარგად ამუშავებულიყო. თქვენ ახსენეთ ახლა სწორედ ეს გადაწყვეტილება, რომელიც პასპორტებთან მიმართებაში დღეისთვის არსებობს. მე მგონია, რომ ევროკავშირის გადაწყვეტილება საკმაოდ სერიოზული და სწორი მიმართულებით ამუშავებული გადაწყვეტილებაა, მაგრამ ეს, რომ გამოწვევა აფხაზებისათვის, ცხადია ესა. და ახლა უკვე ბურთი ქართულ მხარეს არის იმისათვის, რომ მან მიიღოს პრაგმატური სამშვიდობო შერიგებაზე ორიენტირებული გადაწყვეტილება და იფიქროს იმაზე და გადაწყვეტოს, თუ როგორ შეიძლება აფხაზები არ ჩაიკეტონ აფხაზეთში, ისევე როგორც ცხინვალში მცხოვრები ადამიანები ცხინვალის რეგიონში. რა შეიძლება გაკეთდეს იმისათვის და რა ტიპის საბუთები შეთავაზება შეიძლება აფხაზებისათვის იმისათვის, რომ ეს პრობლემა მეტ ნაკლებად შემსუბუქებული იყოს. მაგრამ ამის გაკეთება თვითონ აფხაზური და ოსური საზოგადოების აზრის გათვალისწინების გარეშე საკმაოდ რთულია. ამიტომ არის უმნიშვნელოვანესი დიალოგების მუდმივმოქმედი პლატფორმების არსებობა, სადაც ასეთ თემებზე საუბარი იქნება შესაძლებელი და ჩვენ დავინახავთ რა შესაძლებლობებს
და მათთვის მისაღებ გადაწყვეტილებებს ხედავენ აფხაზები და რა მისაღებ ვარიანტებს ხედავთ ჩვენ, რომელთა შეპირატირების შედეგად შეიძლება გარკვეულ კომპრომისებზე წასვლა როგორც ერთი, ასევე მეორე მხარის მიერ. ბოლოსკენ, რა იქნება და თქვენი მთავარი რეკომენდაცია და მიმართვა საქართველოს ხელისუფლების მიმართ და საერთაშორისო აქტორების მიმართაც? რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ეხლა სამშვიდობო პროცესი გააქტიურდეს და პოზიტიური ხელშესახების შედეგები მივიღოთ ამ დობის მშენებლობის პროცესში? მოდი მე რეკომენდაციას არ დავარქმევ ამას. ჩემს სურვილს უფრო ვიტყვი, ან უფრო ჩემ შეფასებას ვიტყვი იმაზე, რომ უკრაინის ომი, რა თქმა უნდა, ომი უკრაინაში არის უდიდესი ტრაგედია და უდიდესი გამოწვევა, მაგრამ შეიძლება მან გარკვეული შესაძლებლობების ფანჯარაც კი გახსნას. არ არის ეს ტრაფარეტული ნათქვამი, იცით, და არ არის სტერეოტიპული მიდგომა. ის ამბავი, რაც უკრაინაში ხდება, აფხაზურ და ოსურ საზოგადოებაში აგრეთვე არის განხილვის თემა. და მიუხედავად იმისა, რომ ისინი სრულად რუსული საინფორმაციო სივრცის გავლენის ქვეშ არის, ადამიანები ფაქტიურად მაინც ახერხებენ გარკვეული ანალიზის გაკეთებას. და აქ არ გულისხმობ მხოლოდ ანალიტიკოსებს აფხაზ და ოსს, არამედ გულისხმობ რიგით ადამიანებს, რომლებიც ხედავენ რა ბედურება მოაქვს ომს და აგრეთვე ხედავენ იმას, რომ მათი შვილები მიდიან ომში და ძალიან ხშირად სამწუხაროდ ტრაგიკულად მთავრდება მათი ომში წასვლა. ამიტომ სწორედ ეს სიტუაცია არის ის, როცა გარკვეულწილად თამამი გადაწყვეტილების მიღების პერიოდი შეიძლება დაგვიდგეს. მაგრამ ამისათვის მოსამზადებელია დღეს კი არა, გუშინ და გუშინ წინდა დაწყებულიყო მზადება, თუნდაც დაწერილი დოკუმენტის დონეზე, სადაც გაწერილი იქნება რა შემთხვევაში, რა გამოწვევის დროს, რა გადაწყვეტილებებს ვიღებთ. უკვე ვახსენეთ დოკუმენტები. დოკუმენტებთან მიმართებაში რა შეიძლება გაკეთდეს? წდომა მცირე ბიზნესთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება გამარტივდეს? რა სიტუაცია შეიძლება დადგეს აფხაზეთში? რა შიდა პოლიტიკური ძვრები შეიძლება მოხდეს და როგორ იქცევა ამ დროს ქართული საზოგადოება? აფიქსირებს თუ არა შეხედულებებს ხმამაღლა, რა შეიძლება სრულად კონტროდუქტიული იყოს, თუ გარკვეულწილად სხვადასხვა არხებით აწვდის ხმას აფხაზურ და ასევე ოსურ საზოგადოებებს? ანუ ჩემი აზრით ძალიან სწრაფად უნდა იყოს შემუშავებული ხედვები და გამოქვეყნებული და დადებული ღიად. ოღონდ ეს ხედვები ახლა აი ამ ჩვენ ოთახში კი არ უნდა იყოს შემუშავებული, აფხაზური და ოსური საზოგადოების ანალიტიკოსებთან ერთად შეთანხმებით. მაგრამ იმისათვის, რომ ეს დოკუმენტები ქმედითი აღმოჩნდეს, ანუ არ ქონდეს ის ნაკლე, რასაც წინაზე ვისაუბრე, რომ კარგი დოკუმენტი არნიშნავს კარგად განხორციელებად ნაბიჯებსაც, საჭიროა ალბათ აფხაზურიც და ოსური მხრიდანაც, განსაკუთრებით აფხაზური მხრიდან, გარკვეული კომპრომისები და იმისი ხედვა, რომ ტანგო არ იცეკვება ერთი კაცის მიერ, რა ორმხრივი დათმობები და ორმხრივი კომპრომისები არის ერთადერთი გამოსავალი, რაც შეიძლება ამ წუთას არსებობდეს. უკომპრომისო სიტუაციის გაგრძელება რა თქმა უნდა შესაძლებელია და ჩვენამდე 30 წელია უმეტეს შემთხვევაში ქართული ხშირად აფხაზური მხრიდან უკომპრომისო თამაშების შედეგებს ვიმკოთ. დიდი მადლობა ქალბატონ ნინო თქვენ ინტერვიუსთვის. დიდი მადლობა თქვენ. წარმატებას გისურვებთ. მადლობა.